Rogor hart megobrebo. Ho hart janze. Dges chavzer. Chemi erti uvarjishis rutinas. Rogor uvarjishib khelebs, biceps. Ta getqit zaan elementaru ragatseps, tken shegizliat gaimeorot, gaaketot. Mankanis martvis dros. Magram dartsmdebuli unda iqot imashiro tken storet da kargat da დაკურვებით მართავთ მანქანას რა. Არ გაიმეოროთ ვინც, ვისაც ახალი აღებული გაქვთ მართვის მოწმობა, იმიტომ რომ საშიშია ეს თქვენი სიცოცხლისთვის. ძალიან დიდი ალბათობაა, რომ ყურადღება გადაიტანოთ რაღაცაზე და ავარიან რაღაცა მოგივიდეთ. ასე რომ ეცადეთ არ გაიმეოროთ ვინც არ ხარ დარწმუნებული, რომ ვინც არ ხარ დარწმუნებული იმაში, რომ ტარება იცით. Окле დღეს ვაკეთებ ბიცეპს, ანუ ორთავა კუნც, ხელის ორთავა კუნც, ეს არის ბიცეპსი, მეგობრებო. ვინც არ იცის, ბიცეპსი არის მოზიდვის კუნთი. ვისაც უყვარს ვარჯიში, მოკლედ იმანზე პირად ეს ყველაფერი, მაგრამ მე ჩემს გამოცდილებას ამ ხნის განმავლობაში გეტყვით რაც არის და როგორც არის და ანუ როგორ მუშაობს ეს ყველაფერი მუშაობს ძალიან კარგად, იმიტომ რომ პირველ რიგში თქვენ არ ხარჯავთ კალორიას, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ არ გაქვთ კატაბოლიზმი. კატაბოლიზმი არის კუნთის დაწვა, კუნთი იწვება, ესე ჩვენ ენაზე რო ვახსნათ. ნერვიულობის დროს რამე ესე იგი, სწრაფად აღელვების დროს, სიარულის დროს, სირბილის დროს, ვარჯიშის დროს, ყველაფრის დროს იწვება მოკლედ კუნთი რა, რომ ორგანიზმმა მიიღოს სწრაფი ენერგია. კუნთი არის ყველაზე სწრაფი ენერგია, იმიტომ რომ სანამ ცხიმი დაიწვება, ცხიმი არის ენერგია, საერთოდ ცხიმი, ნახშირწყლები არის ორგანიზმის ენერგია, მაგრამ თუ ორგანიზმს ჭირდება სწრაფად ენერგია, ეს ჩვენ ენაზე ვხსნი, ახლა რომ არ დავიწყო რაღაც მაღალფარდოვანი რაღაცა სიტყვები, იღებს ორგანიზმი, იღებს ენერგიას გლუკოზას ამინომჟავებიდან არის კუნთი ყველაზე კარგი საჭმელი მოკლედ ჩვენი ორგანიზმისთვის რა. აქედან გამომდინარე მოკლედ ამ სამუშაოზე პლუსი ვარჯისთან დაკავშირებით ის არის, რომ თქვენ არ წვავთ კალორიას, ზედმეტ კალორიას, თქვენ მხოლოდ წვავთ რაც საჭიროა თქვენი ცხოვრებისთვის, სუნთქვისთვის, რა ვიცი, ფიქრისთვის, ყურებისთვის, ამ კალორიებს წვავთ. მეტ კალორიას თქვენ არ წვავთ, თუ ზედმეტად არ გადახოდით და არ იარეთ, არ ირბინეთ, არ ივარჯიშეთ ზედმეტად. ხო, აქ ანუ ყველაზე კარგი ვარიანტი, ამ ყველაფერში ყველაზე კარგი ვარიანტია დიეტის დაცვა. ძნელია რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მიდიხარ შიგინდა რომ რაღაცა მიირთვა, მაგრამ თუ თქვენ დიეტას დაიცავთ, ანუ თქვენ კალორიებს არ შეჭამთ ძალიან ბევრ კალორიას, არ მიიღებთ ძალიან ბევრ კალორიას, თქვენ რასაც მიიღებთ ის შეგერგებათ თითქმის 100%. ეს ჩავთვალოთ, ნუ 100% არ არის, მაგრამ რაღაცა პროცენტებია, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ უფრო კარგად მიიღებთ იმ შედეგს, ვიდრე თქვენ წახვიდეთ ივარჯიშოთ სამე დარბაში, შემდეგ ცხოვრების რუტინას გადაყვეთ იქ სამე სამუშაოზე. რავი, ვის როგორი სამუშაო აქვს, დაცვაში მუშაობს, ზოგი მუშაობს გამყიდველად, ზოგი საათ, ხო? ანუ კალორიებს ხარჯავთ ემოციების ფონია დიდი და სხვადასხვა ესე იგი რაღაცეები გაძლევთ თქვენ უკუ შედეგს რა, ესე რომ ვთქვა, ზოგი ვარჯიშობს წლები და ვერ იღებს შედეგს. ეგ იმის ბრალია, რომ თქვენ იმაზე მეტ კალორიას ხარჯავთ, იმაზე მეტ კუნთის კალორიას ხარჯავთ, კუნთის ხარჯზე ხარჯავთ იმ კალორიას, რაც უნდა დახარჯოთ, რომ კუნთი შეინარჩუნოთ. მოკლედ, კუნთის შენარჩუნების პირველი პრინციპი არ იაროთ ბევრი, არ ინერვიულოთ ბევრი, არ ივარჯიშოთ ბევრი. ამას ვიძახი ნატურალურად გაკეთებული კუნთის, ნატურალურად მოვარჯიშე ხალხისთვის. ვინც არა ნატურალურად ვარჯიშობს, იმათვის
ყველა la perimosul la ce mi-a zis pe alții. Hoda, a când am dinare, am găsit gana hep te te tu argis, esar biceps tu argisi, am asu a câte pholme. Or dreși e trelan, sam dreși e trel, imitoro. A câte pholme, salgat eps șuid misulas, bicepse, ro, carga dautui. Hoda mere, ori sami dre, ard genas cirde, banu ard genas cirde, ba cum, ori sami dre, ori an sami dre. Biceps agar agar vardișo, da? Da, am folosit, scoadă cum te poți bicepsis garda. Holda, holda, anu, scoadă cum te poți alișot, bicepsis garda. Cu un gas totul acum, acum e rezina, ce am ochi de bulie, e sari rezina, gab bulia. Ruedis fulpze, dubla, ruedis da sama grebeli fulpia. Ima zema gab muli, rezini. Da, e rezini, am rezinze. Am rezinit, dacă te pitit mi-s hoela pe se zbolo periodia. Bolo periodia, m-am de. Dacă te pitit holme, mașin dron, până holme, uprometi. Dacă te pitit holme, ucan, sadzinebel și se ghi. Girebit. Magram, girebianu, cargi, e hoela varie, ci cargi, girebit, au și spalicona, da, upro. Upro. Spana e dat, uite, nu șaus. Da. Imanat sunt mumpsa, șede gimagram. Mașii, uacate, de holme, sunt upro cu irași, e tchelan, cu irași, orgel gaun, de uda holme, vardiș. Echla, e ti tvena hevaria, sadrat, ce e ti tvena hevaria, ce au talot. Ari ro vardișop, moclet, titkmis, hovel dre, schoada, schoacum, tu vardișep, da, șede gitari, da, cum am dat, on schoada, schoacum, tu na vardișop. Este de aici când îți folosești rewardul și arșii. Ocle David tot rewardul și, da. Este are biceps rewardul. Double dan kidept, bolo și una mouki do tro. Simți me condus normaluri. Ocle. Da, ubralot წევთ ხელს მაღლა. Არ გაიმეოროთ ეს, თუ თქვენ დარწმუნებული არ ახართ, რომ თქვენ კარგად იცით დარება. ხელს წევთ მაღლა და ჭიმავთ მხოლოდ ბიცეპს, ანუ წინ არ წევთ ხელს, რომ მხარიც არ ჩაერიოს, მარტო იზოლირებული ბიცეპსმა უნდა ივარჯიშოს რა. აი, რომ ვთქვათ, აი მხოლოდ და მხოლოდ ხელს წევთ მაღლა. არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიჭიმოს მხარიც. უკვე თითქმის საბაზისო ვარჯიში გამოვა და ამ შემთხვევაში უკვე მხოლოდ ბიცეპსზე აღარ იქნება დატვირთვა და ჩემი აზრით tu vinat kunti ro gazardot, tu na iuardi shot izolirebuli uardi shem. Ce mi azria? Dat cum unda halchs, halchi picrop sanu, schoada schoa azriar se vom sanu asta ne dacă ușire vitro sabazi so uardi shem vit saci roa. Kunti sidi bis, kunti sidi distuit, ro anu masas mateps. Ce mi shem tchovashi e griarari concretul at me uardi shop diadre, zime tone bit. Magram iset shedegi mai tsar fonda rogori tsehlamak. Ეს რა თქმა უნდა, ეს ვარჯიში წლებიდან გამომდინარე უკვე დაიხვეწა კიდეც სიტყვაზე ჩემ ორგანიზმში, ანუ უკვე მიეჩვია ორგანიზმ ვარჯიშებს, კუნთი განვითარებულია. აქედან გამომდინარე უფრო კარგად მოდის კუნთის მასაც, მაგრამ პირველ რიგში ყველაზე კარგი ვარიანტი ეს არის არ დახარჯვა სხვა რამეებზე energiei, da? Da, e sinar ciunep stupen cu dațu izga. Au țile la ținii huret, ro anu ara pe ce ia scădet, mai fac o la dai paros, rat cum da, da, ubralot achetept biceps. Marto Heli s-a mutat eva sachetet. Axa și ara pe iarari, ce am twist, mi-a piradat am azi uacate cu pe aia la ghitare, pe nahewari, de manam de scanda, ha uacate de holme. Am azi uprom hreb suacate de holme, rezinit. Echla biceps, biceps suacate de holme, dar hreb suacate. Ara, hreb sa cuacate, da. Isto da schoana e ridaga țari, anu, meri maga sa zgana hreb. Ocate sari bicepsis vardiș. Este tipul la zec argi vardiș și bicepsis suis. Mușa obstalie în cargat. Холод бицепси, ანუ იზოლირებულია მარტო ესე მიყუნდებული ხართ და მარტო ხელს წევთ რა. Ხელს წევთ, ანუ ბოლომდე ატრიალეთ ეს, რომ შიდა მხარეც კარგად დაიჭიმოს
Da, ortava, un timp oclet mușaobs cargat, da? Inge vezi oa cateb taket. O da, nu, comentarii și armi de aici, au sași și arasa cateb arda mi ce rote, din toro, voi la perigatul limac, ara vis armă uț, o dat mea aras drosul, e zga cateb, meu brod, gana hept, roșeid, leba eset, ivardișu adamien. Da, da, e eno normaluri cunti, da? Mă adrevi ca o masă și anu prometi chimis masă am condat vidre cuntis. Ce leva cuntis masă condam ar anu chimis masă de vreun. Calorie bi, rasa ce la vire. Ara remate ba atas hutas, maximum i atas hutas i calorii vire ba, ce mșem trovași. Drebi ma gamosasul, drebi ma colme. Esegi. Uira și ertre la norgel, orger, gacnia, esegi, rogori grafic, imak, samușaosi, șeid leba, zalien, gamo udzine beli vihoda, micel zambe, uriș ciamaro, ahtgena mohtes, argi organismis, ahtgena hteba anu, an ciamis dros, an gamo udzine bis dros, organismis, mara zili, auțile belia, hormone bis gamo mușaue bis tuis, hormonii rame aghdgen în organism, se sună icodet, auzilblat, zili, hoela varianci, tuvardișop, auzilblat, zili, ci de bat, asi procentit. Într-o udzilobis dros, udzilobis drosac, catabolizmi ari, kuntevis, da, es argat, hotarak, tașim, hoaș. Oplet, esari, bicepsi, suarici, ce e mega brăb. Ama suakete, moklet, Huti e cu smisul las, da, moclet, hovel ordreși, an sam dreșit, bicepsi keteba, hovel ordreși, an sam ce-mi șem trovași. Și el va schoaz, schoaz, ripondes, zogi, hovel ziro, hovel dreau adișe, smara, nu, veg, vin, cuit ziro, hovel dreau adișe, sima ce de ghiarț. Bicepsi zoma, ce-mi bicepsi zoma, are marți henaze, ormuz da huti, țiuze, Marginaze, ormuzda ot. Sad simze. Schelze, albo 30 cm, ima teba sada, sada, ho. Ho. E, sari da es, megobre, bo, anu. Bicepsi suardiși, gana het. Mere gana het, mhrebi suardiși, tricepsi suardiși, ala, džervi kneba, tricepsi suardiși, mere mhrebi suardiși. Mere gana het, trapeție bi suardiși. Da, mere zurgi suargis, mere pehebi suargis, tam kerdi suargis. Am pe la fel să se ne la ceauze. Tu mă gătiți o nebat video, rauți. Dami comentarii, tro, mit haidu, mohțon, tu ar mohțon, rauți. Arari problema, moclet. S-a interesat oi knebat, pe niazri, maga sunt dacă și el. Nu tot ce rehlaut, pe comentarii și pe urim ce rehlaut, anu chat, ce reamaz video, rogori în arciune, pe care formas, rodesați. Hovel riat arep, da, mi tu mete smart la hovel riat arep, da, în țară zic, manca na șipț horo, pan, sastom roșu horo, su hovel dre mușaob, cu ira și erti dremac, da, su neba, șabat sara motiv cer de vida, or șabat dilit, uite, rep mușaobas. Acne gaun din are, mego brevo, am oplet, hilati ca uitam, vardi și zgake te bizdros, imitoro are, sași și tut, cuentare, bare, zic, im done zero. Eci tu gepare bat patarătiro ai patarătiro. Cuen am răgat să rogă că te tânere ești chel. Cu răgat să rogă că te meore chel. Vera modra normalul. Cuen sâces. Aserom gai toalist zilet. Vin sâhal visat sâhal dat ce mulgă. Tu ardici tu ardici. Visat sâhal dat ce mulgă. Tare ba. Ara uitașem tăuși arga arga îmi meore te tu ardici. Gai cheret. Man Canada tu ardici normalul. An gare, an rau, și gîn tu gîneva, tu can didi adgilia, sau adișot. Da, gai tu ales ține tro, zali în beuri, adam ienis da hoțo și gîzile, ta man can, da, aserom, tchila tichau, atcum. Mogle tichau, jam telebi, janze, da, vihuret.